შემოგვიერთდა პროფესორი პუბლიცისტი განათლების სახლის დამფუძნებელი ბატონი ზაზა ცოტნიაშვილი. დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და მოგზავნეთ ჩვენთან სასაუბროდ. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ჩვენ უნდა ვისაუბროთ არსებულ რეალობაზე და თანამედროვე გამოწვევებზე ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში. როგორია თქვენი შეფასება? რა მდგომარეობაში ვართ ახლა? ძირითადად რა გამოწვევების წინაშე ვდგავართ? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმის გამო, რომ ამ აქტუალურ თემას ეხება ყოველთვის თქვენი ტელევიზია. ჩვენი დიდი ტკივილია ოკუპირებული ტერიტორიები, თუმცა ის მძიმე ვითარება, რაც დღეს გვაქვს ჩვენ საქართველოში, ზოგადად ჩვენს რეგიონში და მთლიანად ალბათ შეიძლება ითქვას დედამიწაზე, როდესაც არის დაძაბულობა ძალიან მასშტაბური და ამ ყველაფერში ძალიან დიდ როლს თამაშობს, რა თქმა უნდა, თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარება, განსაკუთრებით ინფორმაციის ძალიან სწრაფი და ეფექტიანი გავრცელება. როგორც იტყვიან, მედალს ორი მხარე აქვს ყოველთვის და მაშინ, როდესაც თქვა ძალიან სწრაფად ინფორმაციის მიღება არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამავე დროს ცუდი და ხშირ შემთხვევაში ინფორმაციით манипуляციაც ძალიან, ასე ვთქვათ, ეფექტიანად მუშაობს ხშირად საზოგადოების წინააღმდეგ. ამ თვალსაზრისით ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ თანამედროვე საინფორმაციო დაპირისპირებაში ოკუპირებულ ტერიტორიებზეც ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული მოსაფრთხილებელი სიტუაცია. ისეთ ვითარებაში, როდესაც დაძაბულობა არის ძალიან დიდი, თუნდაც დღეს რაც თბილისში ხდება, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, ასეთ ფონზე, რა თქმა უნდა, ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ ყურადღებას დამატებით ჩვენ ვერ მოვთხოვთ შესაბამის ადამიანებს და ესეც ალბათ გარკვეულად ჩვენი მტრის ქვილზე ასხამს წყალს გარკვეული თვალსაზრისით. დღევანდელი რეალობა ესეთია, რომ საინფორმაციო მიმართულებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე გამომავალი მედია საშუალებები წარმოადგენენ ჩვეულებრივ რუსული პროპაგანდისტული მანქანის ნაწილს. ისინი აგრძელებენ კრემლის მიერ დასახულ პოლიტიკას და მათი მიზანი არის ის, რომ რეგიონში შეინარჩუნონ რუსული სამხედრო ბაზები. რაც შეეხება ჩვენი მხრიდან ამ მიმართულებით გადადგმულ ნაბიჯებს, მე შეიძლება გითხრათ, რომ საკმაოდ სუსტია, ხშირად არაეფექტიანიც საინფორმაციო თვალსაზრისით. მაშინ, როდესაც ვთქვათ, რუსულმა პროპაგანდისტულმა მანქანამ პირიქით განავითარა ადგილობრივი, შეიძლება ესე პირობითად ვუწოდოთ ოსური მედია, თუმცა ის ძალიან სისხლხორცეული ნაწილი გახლავთ რუსული პროპაგანდისტული მანქანის და რუსული ჰიბრიდული ომის, შეიძლება ასეც ითქვას. ჰიბრიდული ომი ამ შემთხვევაში, რომელიც ბოლო დროს ძალიან ყვადაღებული ტერმინი გახდა, არის სწორედ ის, რომ რაც ჩვენს გარშემო დღეს ხდება და რა თქმა უნდა ოკუპირებული ტერიტორიების გავლითაც ხშირ შემთხვევაში შემოდის ჩვენთან ესეთი არაკონტროლირებადი დეზინფორმაციული, ასე ვთქვათ, მასა, რაღაცა პროპაგანდის, რომლის მიზანიც არის ქაოსის დათესვა. ჩვენი მხრიდან ამ თვალსაზრისით რას ვაკეთებთ და როგორი მიდგომები არის და ხვდებით თუ არა რეალურად, რომ ჩვენ ჰიბრიდულ ომში ვიმყოფებით. ხშირ შემთხვევაში ალბათ ის ადამიანები, ვინც ღრმად არიან, ასე ვთქვათ, ამ საკითხის მიმართ უფრო ადაპტირებული, მათთვის გასაგებია ის, რაც დღეს რუსთაველზე ხდება, ჩემი აზრით, ესეც ჩვეულებრივი ჰიბრიდული ომის ნაწილი გახლავთ. ესეც ის მომენტი არის, როდესაც ჩვენ რეალურად ორი იდეოლოგიის საზღვარზე ვცხოვრობთ და ის მავთულხლართები, რომელიც დღეს გავლებული არის, ძალიან პირობითი საზღვარი გახლავთ და ეს თქვენც უკეთესად მოგეხსენებათ, სწორედ ორი იდეოლოგიას შორის და არა ქართულ-ოსურ დაპირისპირებას შორის და ამ მავთულხლართების მიზანიც არის, რომ შეინარჩუნოს ჩვენი ჩრდილოელი მეზობელის პოზიციები მაქსიმალურად დასავლურ იდეოლოგიასთან ბრძოლაში და ჩვენც და ალბათ რაღაცა ნაწილობრივ ოსური მოსახლეობაც მხოლოდ ალბათ საზარბაზნე ხორცი ვართ აი ამ ვითარებაში. ეს ძალიან არაპოპულარული გამონათქვამია ამ შემთხვევაში ჩემი მხრიდან, მაგრამ ჩემი გადასახაიდან, ჩემი ასე ვთქვათ, გამოცდილებიდან გამომდინარე და მე პრაქტიკულად ბავშვობიდან ჩართული ვარ ამ პროცესებში, გარდა იმის, რომ უშუალოდ მონაწილე ვარ ამ პროცესების, ამავე დროს კვლევაც მომიწია ამ საკითხების, ძალიან მკაფიოდ ჩანს, რომ საკმაოდ რთული ვითარება არის. ამ თვალსაზრისით. ბატონ ზაზა, ყველაფერი იწყება ალბათ ტერმინების დამკვიდრებით, როგორ აჩვევენ ადამიანს, რომ ეს არ არის, როგორც ჩვენ აქამდე ვიცოდით. მაგალითად, სამაჩაბლოსა და შიდა ქართლის ტერმინის მნიშვნელობა. სამაჩაბლო
ჯერ სახელი შეუცვალეს და შემდეგ გვაგზნობინეს რომ ეს აღარ არის სამაჩაბლო, ჩვენ დაგვავიწყდა რომ ეს სამაჩაბლოა, დავარქვით სამხრეთ ოსეთი და ნუ ნელა-ნელა ესე დავკარგეთ. როგორ იწყება ბრძოლა საინტერესო პირდაპირ არავინ არ შემოდის და არ დგება. იწყება ინფორმაციული ომი, დეზინფორმაცია და ნელა-ნელა ვტოვებთ საკუთარ ქვეყანას. გეთანხმებით აბსოლუტურად, ესე იგი ჩემ თვალწინ განვითარდა, დაახლოებით მესამე კურსზე ვიყავი, როდესაც ეს ომი დაიწყო. შევახსენეთ მაყურებელს თქვენ ცხინვალიდან დავიბადე და ესე იგი მესამე კურსზე ვიყავი ცხინვალის სახელმწიფო უნივერსიტეტში ვსწავლობდით და მე და ჩემი კურსელები რა თქმა უნდა გულანთებული პატრიოტები ვიყავით 9 აპრილსაც ესე იგი მონაწილეობდით აი ასე ვთქვათ საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში და ასე შემდეგ. მაგრამ იქ იყო ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი და ალბათ თქვენ აქცენტს სწორედ ამაზე აკეთებთ რომ ეს საინფორმაციო ომის ფორმატი 90-იან წლებში იყო ცოტა განსხვავებული, თუმცა ანალოგიური მეთოდოლოგია იყო. მაგალითად, როდესაც ესე იგი გადაწყვიტა ეს ასე ვთქვათ შესაბამისმა ალბათ ორგანოებმა, რომ ეს კონფლიქტი უნდა გაღვივებულიყო და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, ეს იყო აბსოლუტურად დაგეგმილი და ჩვენ ვიყავით უბრალოდ მონაწილეები, მონაწილე მხარეები ვიყავით ალბათ მეც ისოსინ ადამიანებიც ვინც ამ კონფლიქტში უშუალოდ მონაწილეობდით. დაგეგმილი ოპერაციის შეიძლება ასე თქვას, მაშინ გამოვიდა სწორედ ვითომ არალეგალური გაზეთი, მაგალითად ადამო ნიხასი ოსურ ენაზე რაღაც არალეგალურად გამოვიდა, რომელსაც თურმე ვერ აკონტროლებენ შესაბამისი ორგანოები. სამაგეროდ გამოვიდა ქართულ ენაზეც გაზეთი სამაჩაბლო, მაგალითად ესეთი გაზეთი. ამ შემთხვევაში ამ გაზეთების დანიშნულება იყო, რომ მაქსიმალურად მომხდარიყო ესკალაცია ამ კონფლიქტის. ერთი მხრიდანაც და მეორე მხრიდანაც. რაც შეეხება თვითონ ტერმინოლოგიას, ბუნებრივია. მაშინვე რადიკალური შეუწყნარებლობა ოსური და რუსული მხრიდან ტერმინის სამაჩაბლოს მიმართ. სწორედ ნიშნავდა იმას, რომ იქ ქართული კვალის, ასე ვთქვათ, არსებობაზე მათ ჰქონდათ სერიოზული, ასე ვთქვათ, გართულება და ამ მიმართულებით მათ გადადგეს ძალიან საგანგებო ნაბიჯები. ამიტომ იყო რომ ცნობილი მთარგმნელი ივანე მაჩაბელი, რომელიც გახლავთ თქვენ სწორედ სამაჩაბლოელი და მაჩაბლების აქედან მომდინარეობს ეს ტერმინი სამაჩაბლოს თამარაშენი აჩაბეთი დიდი ლიახვის ხეობა, რომელიც ამჟამად იცით თქვენ რომ დაცლილია, ოკუპირებულია და პრაქტიკულად რუსულ სამხედრო ბაზას წარმოადგენს ის ტერიტორიები დღეს, რომელიც იყო ულამაზესი ქართული ასე ვთქვათ საქართველოს ნაწილი. რამდენიმეჯერ ააფეთქეს ივანე მაჩაბლის სახლ-მუზეუმი. იმის გამო რომ ეს კვალი წაეშალათ, ეს სიტყვა წაეშალათ, ანუ ის იყო რაღაც მიზანმიმართული მიდგომა ამ საკითხებისადმი და თქვენ თუ დააკვირდებით სწორედ ეს ცხინვალის რეგიონის ირგვლივ ესეთი გამანადგურებელი მიდგომები იყო ასევე გადაწყვეტილი შესაბამისი სამხედრო სტრატეგიული მიდგომი და სწორედ ეს არის ჰიბრიდული ომი, როდესაც თქვათ იგივე ახალგორის მიმართ იყო განსხვავებული პოლიტიკა გამოყენებული, ხოლო ცხინვალის რეგიონის მიმართ განსხვავებული. ან ცხინვალის რეგიონში გადაწყვეტილი იყო რომ მთლიანად ქართული კვალი წაშლილიყო. მე წამოგიღეთ თქვენ გადაცემაში ეს ციტატა ამ ჰიბრიდული ომის კარგი ნიმუში არის. მაგალითად როგორ აწარმოებენ ჰიბრიდულ ომს, რომლის ნაწილიც გახლავთ სწორედ საინფორმაციო ომი ქართული კულტურის ძეგლების გამოყენებით. ანუ მე რა მაქვს მხედველობაში. იკორთის ტაძარი ყველას კარგად მოგვეხსენება, რომ მე-12 საუკუნის უნიკალური ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლია და ეს არის ძალიან ძვირფასი თითოეული ქართველისთვის საერთაშორისო დანიშნულების არის და მე რისი თქმა მინდა, ანუ როგორ აშუქებს აი ამ ყველაფერს ოსური და რუსული მედია. ოსური და რუსული მედია დეზინფორმაციის საკმაოდ დახვეწილი მეთოდებით გამოირჩევა და რაში მდგომარეობს ეს დეზინფორმაციის დახვეწილი მეთოდები? მდგომარეობს იმაში, რომ ისინი წერენ იგივე იკორთის ტაძართან დაკავშირებით, გაზეთი იუჟნაია სეციაში ესეთი გაზეთი გამოდის, რომელიც საბჭოთა პერიოდშიც გამოდიოდა როგორც სავეტსკაია სეცია, მაშინ გამოდიოდა სხვა შორის გაზეთი საბჭოთა ოსეთი და თქვენი ეთერის საშუალებით ჩვენ გვისაუბრია ამ საკითხზე, რომ ქართულმა მხარემ ეს გაზეთი საბჭოთა ოსეთი ცოტა ხნით შეინარჩუნა შიდა ქართლის სახელით, ასეთ სახელით და შემდგომ დახურა საერთოდ ეს გაზეთი. ანუ არანაირი საპასუხო ნაბიჯები ჩვენი მხრიდან რომ არ იდგმება, მე ამაზე აქცენტი მინდა და ის ადამიანები და ჟურნალისტები უმუშევარი დატოვეს, რომლებმაც ეს საკითხები ძალიან კარგად იცოდნენ და შეგვეძლოთ ჩვენ ეს ადამიანები გამოგვეყენებინა, რომ მაქსიმალურად ებრძოლათ ამ პროპაგანდის წინააღმდეგ და უბრალოდ ელემენტარულად ადამიანი ყოფილიყო, ვინც უპასუხებდა მაგალითად აი ესეთ ჩანაწერს, როგორცაც ჩვენ ხვდებით. ანუ რისი თქმა მინდა მე იკორთის ტაძართან დაკავშირებით. აქ არის ძალიან საინტერესო მომენტი რა, რომ თითქოს ისტორია მოთხრობილია სწორად, ანუ პროპაგანდის და საინფორმაციო ომის ეს თვისება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სადღაც სიმართლის 80% იწერება. მაგრამ მათთვის საინტერესო რაც არის, რომ გავრცელდეს დეზინფორმაცია, ამ ყველაფერს 20%-ში ფუთავენ.
დეტალებში ახერხებია. დეტალებში ახერხებია. 80% გიყვებია რომ კი ეს არის მე-12 საუკუნის უნიკალური ძეგლი, იქ არის ძალიან კარგი ჩუქურთმები, რაღაცა მონახატები და ასე შემდეგ. თუმცა აქცენტი არ არის გაკეთებული რომ ვისი აშენებული, ანუ რომელი მხრის ქართველები იქ საერთოდ ნახსენები აღარ არის. მაგრამ ნახეთ ბოლოს ესე იგი როგორ არის ასე ვთქვათ აქცენტირებული. იცით თქვენ რომ იქ არის კახეთის აჯანყების ცნობილი მონაწილეები დაკრძალული, შალვა ერისთავები და ბიძინა ჩოლოყაშვილი და მათზე ნახეთ რას წერს русული пропагандистული მანქანა. Здесь же расположены мощи ксанских эрисთავов, Шалвы, Элизбара и Бедзини, потомков Осетинской царской династии. Აი ეს ერთი წინადადება უკვე აგრეთვე მე ჩააწვეს კი ეს ერთი წინადადება უკვე ნათლად წარმოაჩენს, ესე იგი მე მაგალითი დაგისახელებ და სულ ასეთი წითელი ხაზებით მიმდინარეობს როგორ გითხრათ ანტიქართული პროპაგანდა ეს ძალიან კარგად მუშაობს რაც ეს მუშაობს როგორ გითხრათ დღეს ალბათ უკვე თაობები გაიზარდა ამ იდეოლოგიაზე მოგეხსენებათ რომ რამის მე-4 საუკუნეზე მეტია გასული რაც უკვე ოკუპირებულია ცხინვალის რეგიონი და მთლიანად გავლენის ქვეშ არის რუსული და ოსური პროპაგანდისტული მანქანის და ბუნებრივია რომ ეს მუშაობს და იქ თაობები იზრდება პასუხი ჩვენი როგორია აი თქვენ ბრძანდებით განათლების სკოლის დამფუძნებელი რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს განათლებას და სწორად მიცემულ განათლებას აი თუნდაც აფხაზეთის ტერიტორიაზეც ისე ზრდიან თაობებს, რომ ძალიან დიდი აგრესია აქვს ქართველების მიმართ, მაშინ როცა ნუ ეს არ უნდა იყოს. როგორია ჩვენი პასუხი აი თუნდაც ესეთი სტატიების მიმართ? კი, მე საპასუხოდ. პატარა მაგალითს დავასახელებ. მაგალითად უბანში, სადაც ესე იგი მე გავიზარდე ცხინვალში, მე-5 სკოლა იყო ესე და დიდი ეზო ქონდა და იქ ოსები და ქართველები ერთად თამაშობდით ფეხბურთს. დღეს იმ სკოლის ეზოში დიდი ეზო იყო ძალიან ფეხბურთის მოედანზე არის დიდი სასაფლაო, ოსი გმირების სასაფლაო, მოდი ასე ვთქვათ და ბავშვები და თაობები იზრდებიან აი მაგალითზე, როგორ დახოცეს ქართველმა ფაშისტებმა ეს ოსი გმირები სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკის დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში. ახლა თქვენ ამ 20-30 წლის ადამიანებს როგორ უნდა ასე ვთქვათ გავაგებინოთ რა არის ისტორიული სამართლიანობა ძალიან რთულია. ბუნებრივია, ძალიან რთულია ეს ყველაფერი, მაგრამ მე ვფიქრობ, ქართული სახელმწიფოს მხრიდან გადადგმული ნაბიჯები ოსებთან და აფხაზებთანაც ურთიერთობაში ძალიან კარგი პროექტია, მაგალითად იგივე ჯანდაცვასთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან ძვირი უჯდება ჩვენ სახელმწიფოს და ჩვენი ჯიბიდან გადახდილი ფულია პრაქტიკულად, როდესაც მკურნალობთ, ძალიან ძვირი მდგომარეობაში ჩავარდნილ ოსებს და აფხაზებს, მაგრამ მე მომხრე ვარ აი პოლიტიკის და ეს არის ძალიან კარგია განცხადება რომ გაკეთდა მაგალითად განათლების სამინისტროს მხრიდან რომ ოსებისთვის და აფხაზებისთვის იქნება უფასო ასევე განათლება ჩვენს უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ მათი ინტეგრაციისთვის ბრძოლა ჩვენი მხრიდან იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა ამავე დროს ქართული მედია საშუალებები ალბათ რუსულ ენაზეც უნდა ახერხებდნენ სამართლიანი, ასე ვთქვათ, ინფორმაციის, საინფორმაციო რესურსების მიწოდებას ცხინვალის რეგიონის გადაფარვით. ეს არის ძალიან რთული. მოდი ასე ვთქვათ, რუსული პროპაგანდისტული მანქანა, რომელიც ძალიან მძლავრია და რომლის წინაშეც, როგორ გითხრათ, ევროპული და ამერიკული მედია საშუალებებიც კი ძალიან დიდ პრობლემებში არიან და ესე იგი რა ხან არჩევნები შეეშლებათ და ხან უნდათ ერთი ადამიანი აერჩიონ და ამ დროს გამოდის რომ მეორე ადამიანი აერჩიეს თურმე და მერე ძიება მიდის ამასთან დაკავშირებით მართლაც არის თუ არა ეს რუსული ჰაკერული გავლენის შედეგი თუ არა და მაგრამ დიდი კვალი არის დიდი ასე ვთქვათ ალბათობით სწორედ რუსული კვალი არის. ხა ჩვენ ასეთ მოწყვლად საზოგადოებას ასეთ მოწყვლად სახელმწიფოს ძალიან გაგვიჭირდება, მაგრამ მე გეთანხმებით აბსოლუტურად რომ განათლება ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, თვითონ რა თქმა უნდა ჩვენი საზოგადოების, ჩვენმა საზოგადოებამაც უნდა ძალიან კარგად იცოდეს ალბათ ეს ფაქტები და ჩვენი საზოგადოების, ასე ვთქვათ, საზოგადოებასთან ოსური და აფხაზური საზოგადოების ინტეგრაციისთვისაც ალბათ უნდა გაკეთდეს ყველაფერი, იმიტომ რომ დღეს არის ძალიან მძლავრი რუსეთის იმპერია ამ შემთხვევაში პუტინის რეჟიმი, მე ესე ვიტყოდი, რომელიც იდეაში ავტორია ამ ყველაფრის, რაც ვთქვათ ჩვენ თავს დაგვატყდა, მაგრამ ნახოთ ხვალ როგორ განვითარდება მოვლენები და ჩვენ გამოდმებით ალბათ უნდა ვინახავდეთ როგორც ნაცარში შენახულ ნაღვერდალს გამოდმებით ჩვენს იმედს და ჩვენს ურთიერთობას ოსებთანაც, აფხაზებთანაც და ისტორიული სამართლიანობის დადგენისთვის ჩვენი მხრიდან უნდა გაკეთდეს ყველაფერი. ჩვენ გქონდა ესეთი იდეაც, რომ იგივე ქართული მხრიდან ამ ონლაინ ეპოქაში და ესე ვთქვათ საინფორმაციო ომების ეპოქაში გაკეთებულიყო დიდი პორტალი იგივე ცხინვალის რეგიონთან დაკავშირებით, რომ აღწერილიყო დეტალურად ეს ისტორიული ძეგლები, ჩვენი რელიგიური ძეგლები, რომლებიც ოკუპირებულ ტერიტორიაზეა განთავსებული
დაახლოებით 1500-მდე ძეგლი ასეთი განთავსებული და იქ სხვათა შორის ადგილობრივი ორგანიზაციები მუშაობენ იმისთვის, რომ ისინი აღნუსხონ და შექმნან ისტორია და თქვენ წარმოიდგინეთ ახლა როგორი ხასიათის ახალი ისტორია დაიწერება იქ, ხო? ეს იქნება აბსოლუტურად განსხვავებული და რა თქმა უნდა აბსოლუტურად ასე ვთქვათ გავრცელებული ძირითადად რუსულენოვანი მკითხველისთვის რუსეთის მასშტაბებით და ალბათ მთელი მსოფლიოს მასშტაბით, იმიტომ რომ რუსულენოვანი მკითხველი და რუსულენოვანი მსმენელი საკმაოდ დიდია დედამიწაზე, ხო? ბატონო, დიახ, საინტერესოა თქვენ ბრძანეთ ახლა ახალგაზრდობა, რომელსაც უნერგავენ ამ იდეოლოგიას და ესესდიან, მაგრამ ეს ომი და ეს კონფლიქტი არ მოხდა რაღაც საუკუნეების დასწრებულების წინ. ახლა მოხდა, ხო? იქ ცხოვრობენ ხალხი, რომლებმაც იციან რეალობა რა იყო და ცხოვრობდნენ მაშინ, როცა ერთნი ვიყავით. თუ გაქვთ თქვენ ინფორმაცია, იმიტომ რომ მე ვიცი რომ იქიდან მზადები და ასე თუ ისე რაღაც შეიძლება კონტაქტები შემორჩენილი არის. იგივე თქვენი თაობის ხალხია, თქვენი მშობლების თაობის ხალხი. მათი დამოკიდებულება, მათი შეფასება როგორია? ანუ მათ ჩაუნერგეს და გადაუგვარეს ტვინი? მათ ხო რეალობა იციან რა არის. დიდი მადლობა. კახა, ეს იგი ძალიან საინტერესო მიდგომა არის და მართლაც არის ესეთი პრაქტიკა. ალბათ სოციალური ქსელების პირობებში მით უმეტეს ეს ძალიან ადვილია, როდესაც შენი ბავშვობის მეგობარი თავისუფლად შეიძლება მოძებნო და მასთან კომუნიკაცია ქონდეს. მე რა თქმა უნდა ზუსტად ვიცი გვარი და სახელი რომ დავასახელო, დღესვე კგბ დაუკარგავს. არ გინდა. და ძალიან ძვირ მდგომარეობაში ჩააყენებენ ადგილობრივ მოსახლეობას. მაგრამ გვარის და სახელის დასახელების გარეშე შემიძლია გითხრათ, რომ წმინდა ადამიანური ურთიერთობები გვაქვს, რა თქმა უნდა, არის ეს კომუნიკაცია და ეს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ ეს არის ჩვენი წარსული, ჩვენი საერთო ბავშვობა და ალბათ მე ვფიქრობ საერთო მომავალიც რაღაცა თვალსაზრისით მე ყოველ შემთხვევაში იმეც ვიტოვებ, რომ ჩემი თაობა მოესწრება იმას, რომ ისე ვიხილოთ ჩვენ ეს ინტეგრირებული საზოგადოება და პოლიტიკის გამო, ხო, ძალიან გული მტკივა ხოლმე, როდესაც ხედავ მაგალითად ევროპული ქვეყნების საზღვრებს, სადაც ასე ვთქვათ პრაქტიკულად საზღვარი არ არსებობს და ისე გადადიხარ ერთსულოვანაში. გორსა და ცხინვალს შორის გავლებული ეს დიდი მავთულხლართი და რატო ვისჭირდება რა არის და ამ მავთულხლართთან მთელი ამბავი პატრიოტიზმის დამტკიცება თუ ასე შემდეგ, აი რისთვის, რატო, რაში ხარჯება ეს ენერგია, ეს ძალები, როდესაც შეიძლება ვთქვათ პირიქით განვითარებაზე იყოს ეს ყველაფერი ოსური ქართული საზოგადოებისთვის და ასე შემდეგ. მაგრამ იდეა აქ არის ერთადერთი, ხო, ეს არის დიდი პოლიტიკური ინტერესები, ამ პოლიტიკური ინტერესებთან ჩვენ ჩვეულებრივი მოკვდავები უბრალოდ ამ ეტაპზე ვერაფერს გავაკეთებთ. მაგრამ ის რაც ჩვენ შეგვიძლია, მე გეთანხმებთ, აუცილებლად ალბათ ეს ადამიანური ურთიერთობები უნდა შევინარჩუნოთ და პატარა მაგალითს გეტყვით, თქვენ ალბათ გახსოვთ სწორედ ერთსულოვნებასთან ერთად გავაკეთეთ ჩვენ ნამდვილი ამბები, ჩემი ნამდვილი ამბები იყო სწორედ ცხინვალის რეგიონთან დაკავშირებით, სადაც მოგონებები იყო იმ საომარ ვითარებასთან დაკავშირებით და ჩემი თანატოლია ასევე, ჩემი ბავშვობის მეგობარი ოსი მწერალი გახდა, რომელმაც დაწერა ასევე სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ თავიც, მაგრამ ოსგმირებზე წიგნი. ხო და ჩვენ გქონდა რაღაცა გაცვლა აზრების ამ საკითხებთან დაკავშირებით და ძალიან საინტერესო დიალოგი გქონდა. თუმცა მე რომ გითხრათ, რომ ჩვენ ასე ვთქვათ პოლიტიკის საკითხებზე ერთ აზრზე ვართ, ბუნებრივი არ ვარ. და ის ადამიანიც და მე მას ძალიან პატივს ვცემ და ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩემთან ერთად გაიზარდა და ყველა იმ ოს, რომელთან ერთადაც მე რაღაცა საერთო მაქვს, ჩემ დიდ პატივისცემას მე თქვენი ეთერის საშუალებითაც დაუდასტურებ, თუმცა მათი იდეოლოგიური ვექტორი არის აბსოლუტურად განსხვავებული და რა თქმა უნდა ისინი არიან იმ პროპაგანდის ნაწილი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ და ისინი ძირითადად რუსული ტელევიზიების გავლენის ქვეშ არიან. თქვენ კარგად ვცნობთ ამ რეგიონს, ამ კონფლიქტს, ამ სიტუაციას. სულ მშდება ესეთი კითხვა, აი რაში ჭირდება რუსეთს? ხო, აი იმხელა ტერიტორია აქვს და ისეთი მათ შორის თავის საკუთარი რაც ღმერთმა მისცა რუსეთს და აუთვისებელი ნახევარ სოფლიოს ეყობა. ეს ამაში მოდის. ეს რა მომენტია, ხო, ეს რაღაცა ის იმპერატორული სურვილია თუ უბრალოდ რომ სულ გამწარებული ყავდა საქართველოს? ესე იგი, ალბათ ჩვენი პოზიციიდან უნდა გავიხსენოთ ის, რომ გეოპოლიტიკაა მათთვის ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი და როგორ თქვათ ახლა ჩვენ ქართველებს და საქართველოს ჩვენს თავზე ალბათ გვაქვს შესაბამისი წარმოდგენა. რუსებისთვის როგორ თქვათ ახლა ჩვენი მიწა აბსოლუტურად მართალი ძანდებით ამ მსოფლიოში ნომერ პირველი ქვეყანა ტერიტორიით, ხო? და ჩვენი ესე იგი რამდენიმე გოჭი მიწა რა თუ ღირსო ესე გაგვამწაროს, გაგვანერვიულოს და გვანერვიულოს, ხო? მაგრამ მისთვის არის რაღაცა პრინციპები. რაღაცა თავისი მოთხოვნები, რომელსაც ჩვენ არ უკმაყოფილებთ და ამ მოთხოვნების სანაცვლოდ ჩვენ გვგჯის. ძირითადად რუსული პოლიტიკის მთავარი იდეა ეს არის, რომ დაგჯის ამის გამო და ეს მოწონს ძალიან, რომ შენ დასჯილი ხარ ამ შემთხვევაში, როგორც ალბათ უძღები შვილი, უფრო მათი გადასახედიდან ჩვენ ვართ კი უძღები შვილები ვართ, რომლებიც არ უჯერებთ, არ ვემორჩილებთ და ვართ ასეთ სიტუაციაში. და ამავე დროს რა თქმა უნდა, მათთვის მნიშვნელოვანია სამხედრო ბაზები.
და მოდი პირდაპირ ვთქვათ რა, ცხინვალის რეგიონიც და აფხაზეთიც არის რუსული სამხედრო ბაზები. რაღაც აფხაზურ, ოსურ, რაღაც სახელმწიფოებრიობაზე და ამ იდეალებზე საუბარი რომ თითიდან გამოწოვილია, ეს თვითონ აფხაზებმა და ოსებმა ძალიან კარგად იციან. მაგრამ ზოგადად უკეთ ხვდებიან. კი, გაცილებით უკეთ ხვდებიან, მაგრამ ისინი იქ შემაგრებულები არიან ხელოვნურად, მოდი ასე ვთქვათ, რომ პედაგოგებს, სამხედრო პირებს, პოლიციელებს შესაბამისად, ესე იგი, ენიშნებათ საკმაოდ ისეთი ანაზღაურება, სოლიდური, რომ ისინი იქ დამაგრდნენ და ისინი იქ ცხოვრობენ, თორემ ოსების და აფხაზების დიდი ნაწილი, იცი თქვენ რომ გაფანტულია და იქ ძალიან მცირე რაოდენობა მოსახლეობის დარჩენილია. ბატონ ზაზა, აი ამ პროცესში რა როლი აქვს სამეცნიერო საზოგადოებას, ქართულს? იბეჭდება თუ არა ხშირ-ხშირად პუბლიკაციები, სადაც კიდევ ერთხელ ინფორმაციულად გავაცნობთ, გავახსენებთ ადამიანებს ვინ ვართ, სად ვართ და რა ტერიტორიაზე ვიკავია, იმიტომ რომ კარგად მუშაობს, მე როგორც ვიცი, ოსური მხარე ამ მიმართულებით და არა მხოლოდ თავის ტერიტორიაზე, ესეც არ არის მათი, მაგრამ მაინც აქეთ და აქეთ ახალ საზღვრებს, როდესაც ისინი აკეთებენ, ახალ რუკებს, როდესაც ბეჭდავენ, უფრო მეტზე აქვთ მათ პრეტენზია. ჩვენ რას ვაკეთებთ ამ დროს? უბრალოდ აღშფოთებას გამოვთქვამთ თუ უფრო მეტს ვაკეთებთ ვიდრე აღშფოთება? ესე იგი, ძალიან მნიშვნელოვანია ამ მიმართულებითაც ალბათ ჩვენი აქტიურობა. გეთანხმებით აბსოლუტურად. ჩვენ ხშირად გვჩვევია ხოლმე, რომ ალბათ შესაბამისი დაფინანსება უნდა იყოს ხელისუფლების მხრიდან, უნდა იყოს შესაბამისი აქტიურობა არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, რომ მოხდეს მაქსიმალურად ასეთი კონფერენციების ორგანიზება, შესაბამისი კვლევების ჩატარება, ინტერნეტის მიმართულებით პოპულარიზაცია იმ ისტორიული სამართლიანობის, რაც რეალურად არსებობს, რაც ძალიან ნაკლებად ხდება, მოდი ესე პირდაპირ ვთქვათ, ხო? მაშინ, როდესაც მთლიანად საქართველოს უჭირს ამ საინფორმაციო ომში ბრძოლა, მთლიანად საქართველოს საზოგადოების გახლეჩას ახერხებს პროპაგანდისტული მანქანა, ხო? ძალიან ნაკლებად ახსოვთ ოკუპირებული ტერიტორიები უკვე ჩვენთანაც და მე გეთანხმებით აბსოლუტურად საშიშროება არა მხოლოდ ის, რომ საერთაშორისო საზოგადოებამ ცოტა ხანში, ასე ვთქვათ, ვერ მოახერხოს ზუსტი დადგენა, სად არის ტერიტორიული საზღვარი საქართველოსი, თუმცა ეს იურიდიულად დადასტურებული ტერიტორიები არსებობს და არსებობს შესაბამისი რუკები, თუმცა როდესაც მოდიან რუსი სამხედროები თავისი GPS-ით სარგებლობენ და თავისი რუკებით ავლებენ როგორც უნდა ამ საზღვრებს და იცით თქვენ რომ გვაქვს ჩვენ საკმაოდ ტრაგიკული სიტუაცია, რომ დაიძინებს ადამიანი საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე და გაეღვიძებს რუსეთის კონტროლირება ტერიტორიაზე და ამას არაერთი საერთაშორისო მედია საშუალების, ასე ვთქვათ, ყურადღებაც ახლავს ხოლმე თან, მაგრამ რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ? ალბათ მაინც და მაინც ჩვენი საზოგადოებრივი აქტივობა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ერთი პატარა მაგალითია კიდევ ძალიან საინტერესო, რომელიც ახლა გამახსენდა. მაგალითად ძალიან იაქტიურეს ერთხელ აფხაზეთიდან წამოსულმა ახალმა თაობის კომპიუტერის მოყვარულმა ახალგაზრდებმა, რომლებმაც ნახეს, რომ Google-ზე სოხუმ იყო არასწორი, ასე ვთქვათ, ჩანაწერით, ანუ რუსული ინტონაციით ის გარეშე. ქართული სოხუმის ნაცვლად რუსულად სოხუმ იყო ასე მოხსენიებოდა და მათი ბრძოლეს ყველანაირად რომ Google-ში ასე ვთქვათ მიაღწიეს იმას რომ დაუსაბუთეს Google-ს რომ სოხუმი უნდა დაეწერათ და Google-მა ეს გააკეთა შემდგომ ანუ როდესაც დაადგინეს სიმართლეს ანუ Google-ის ეპოქა დღეს რაღაცა ინტერნეტის ეპოქა ჩვენი ყველას აქტიურობა ალბათ არის ძალიან მნიშვნელოვანი სწორი ინფორმაციის გავრცელების მექანიზმი ყველას გვაქვს ყველა როგორ ვთქვათ ხა ძალიან ისე ბრჭყალებში მაგრამ Facebook-ის თანამშრომლები ვართ და Google-ის თანამშრომლები ვართ ასე ვთქვათ ხო ჩვენ შეგვიძლია თვითონ გავაკეთოთ ეს სოლიდარობის ნიშნად და ჩვენი მთლიანობის და ჩვენი ასე ვთქვათ ინტეგრაციისთვის, საზოგადოების კონსოლიდაციისთვის, სიმართლის გავრცელება, მართალი ინფორმაციის გავრცელება ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ. თუმცა სახელმწიფო მხრიდანაც მე გეთანხმებით აბსოლუტურად ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობები ამ მიმართულებით, ალბათ შესაბამისი კონფერენციების ორგანიზება, საერთაშორისო კონფერენციების ორგანიზება, ამ საკითხებთან დაკავშირებით კი, საერთაშორისო კონფერენციების ორგანიზება და მთელი მსოფლიოს ყურადღების მიპყრობა ამ რეგიონების მხრიდან. თორემ საშიშროება რა თქმა უნდა არის. ძალიან დიდი საშიშროება რომ ეტაპობრივად და ეს ასხავს სწორედ ჩვენი ასე ვთქვათ მტრის წისქვილზე წყალს რომ დრო გადის და ალბათ რაღაცეები იცვლება და იქ არის საკმაოდ ძიმე სიტუაცია ამ თვალსაზრისით. დიდი მადლობა ბატონო ზაზა ძალიან საინტერესო საუბრისთვის ტრადიციულად შეგახსენებ ჩვენი სტუმარი იყო პროფესორი პუბლიცისტი განათლების სახლის დამფუძნებელი ბატონი ცოტნიაშვილი.